არაჩვეულებრივი, ძალიან კარგი, ვიცნობ პიროვნულად. უყვარს სამშობლო, არის ვაჟკაცი. ჯერ ვიზუალურად არის ქართველი კაცი, როგორც შენახარ, ძალიან ლამაზი და ქართველი. თქვენ გოგოებო, ისეა ისიც. და რას ეტყოდით მას? რა იქნებოდა თქვენი სურვილი, რას ურჩევთ? ჩემი სურვილი იქნებოდა საქართველო გამწყინდეს, გაერთიანდეს, გამთლიანდეს, როგორც დავით აღმაშენებელმა ააყვავა და აღორძინა, ჩემი სურვილი იქნება ასეთი მომავალი საქართველოსთვის. თქვენთვის ბედნიერი დღეები, ყველა ქართველისთვის სიხარული, ჯანმრთელობა, ბედნიერება, დოვლათი და ბარაქა. ასე ეცხოვროს ჩვენ მთავრობას, ასევე ჩვენ პრეზიდენტსაც. სალომე სავით არ ექნეს, არ ეღალატოს. როგორ შეაფასებდით სალომე ზურაბიშვილის განდიურ გზას პრეზიდენტად? სალომე ზურაბიშვილის ბიოგრაფია ვიცი კარგად და მეგონა რომ გაამართლებდა. მე მას უჭერდი მხარს. მეგონა რომ ის პარიზში გაზრდილი და ჩვენ წინაპრების ცრემლებში გაზრდილი მეგონა რომ ეყვარებოდა სამშობლო, მაგრამ მრავალი წერტილი გვიღალატა.